ამ ვიდეოში გამოვიყვანთ ინდუქტორის განტოლებებს და შემდეგ შევეცდებით, რომ ერთი მაგალითი, აი, ნაჩვენები მაგალითი განვიხილოთ და ვიპოვით დენს, რომელიც აი ინდუქტორში გადის, რომელიც დამოკიდებულია აი ძაბვაზე, რომელიც აქეთ მარცხნივ გრაფიკზეა მოცემული. დასაწყისისთვის ვიცით, რომ ინდუქტორის ძაბვა დამოკიდებულია დენზე, რომელიც მასში გადის და აი ეს განტოლება ასახავს ამ დამოკიდებულებას. ანუ V არის LJ, რომელიც არის ამ შემთხვევაში ინდუქცია, გამრავლებული დენის პირველ წარმოებულზე დროში. სანამ გადავალთ მეორე განტოლების გამოყვანაზე, მოდი გავიხსენოთ სხვადასხვა ელექტროკომპონენტის აღნიშვნა, ნოტაცია და ასევე ერთეულები. ესე იგი, რეზისტორისთვის ჰქონდა აღნიშვნა აი ესეთი სიმბოლო და ასო R-ს ვიყენებდით და ერთეული იყო ohm-ი, რომელიც აღწერდა წინაღობას, რაც აი ამ რეზისტორს გააჩნია. შემდეგ ვისაუბრეთ კონდუქტორებზე, კონდენსატორებზე. აი ეს იყო სიმბოლო, C იყო აღნიშვნა და ფარადი იყო ერთეული, დიდი F-ით აღნიშნება ხოლმე. და ამჯერად ჩვენი ინდუქტორი, რომლის სიმბოლოც არის L-ი, ფინმე ლენცის საპატივცემლოც და მისი ერთეული არის ჰენრი და დიდი H დაღინიშნება ხოლმე. აი ამ მაგალითში 10 მილი ჰენრია აი ამ ინდუქტორის ინდუქცია. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ განტოლების გამოყვანაზე და ამ შემთხვევაში V-სთვის გვაქვს უკვე მოცემული აი ეს განტოლება, მოდი ამას შემოვხაზავ და ჩვენ გვინდა რომ ახლა I-სთვის, ანუ დენისთვის გამოვიყვანოთ განტოლება, რომელიც გვაჩვენებს IV დამოკიდებულებას ერთმანეთზე. და როგორც კონდენსატორის შემთხვევაში, აქაც უბრალოდ იგივე ოპერაციები დაგვჭირდება, რომ განვახორციელოთ, რათა მივიღოთ განტოლება I-სთვის. პირველ რიგში შევეცდებით, რომ ორივე მხარის ინტეგრალი გავიგოთ dt-ს მიმართ. და მოდი აქ ჩავწერ ამ ყველაფერს. ორივე მხარის ინტეგრალი გვინდა, ანუ აქეთ გვექნება v dt და მეორე მხარეს გვექნება L-ი, რომელიც მუდმივა და გამოდის ინტეგრალიდან. შემდეგ ინტეგრალი di dt dt და აქეთ რა თქმა უნდა ეს dt-ები გააბათილებენ ერთმანეთს. და ახლა L-ს თუ გადავიტანთ მეორე მხარეს, მივიღებთ ეს განტოლება, სადაც ინტეგრალი dic უდრის ერთ შეფარდებული L-თან ინტეგრალი v dt-ს. და აქ ჩვენ რადგან გვაქვს ინტეგრალი dic, ეს უბრალოდ მოგცემს თვითონ dens, ანუ ic და ეს იქნება ჩვენი განტოლების პირველადი ფორმა. და ახლა შეგვიძლია განვაგრძოთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს ხვრები უნდა განვსაზღვროთ დროითი ინტეგრალის და როგორც კონდენსატორის შემთხვევაში ქონდა, ეს იქნება მინუს უსასრულობიდან რაღაც დრო t-მდე და ეს t იქნება ის დრო, რომელიც გვაინტერესებს, ანუ ახლა შეგვიძლია დავარქვათ აი ამ დროს. და იმისთვის, რომ არ გავიგოთ ხოლმე მთელი წინარე ისტორია აი ამ ინდუქტორის არსებობის და მინუს უსასრულობიდან ნულამდე დროით არ დავკავდეთ ხოლმე, შეგვიძლია უბრალოდ გადავწყვიტოთ, რომ როდესაც t უდრის 0-ს, ჩვენი დენი, რომელიც ინდუქტორში გადის, აი 0, ან შეგვიძლია ესე ჩავწეროთ, აი პატარა 0, არის ცნობილი. და შესაბამისად გავამარტივოთ აი ეს ნაწილი, აი ეს ინტეგრალი. და ახლა გადავწერ კიდევ ერთხელ ამ განტოლებას. ესე იგი, გვაქვს i, რომელიც არის dt t-ზე დამოკიდებული ამ შემთხვევაში, რადგან z და ზღვარი ინტეგრალის არის dt t. და s უდრის 1 შეფარდებული l-თან ინტეგრალი მინუს უსასრულობიდან 0-მდე v dt პლუს 1 შეფარდებული l-თან 0-დან t-მდე v dt. და ეს უბრალოდ ინტეგრალი გავხლით შეორად და ჩვენ უკვე ვიცით, რომ მინუს უსასრულობიდან 0-მდე, ანუ საწყისი დენი გვაქვს მოცემული როგორც i 0 და ეს მთლიანი ინტეგრალი შეგვიძლია გადავაკეთოთ როგორც i 0-ად. და საბოლოოდ ვიღებთ ასეთ განტოლებას, სადაც დენი არის ტოლი 1 შეფარდებული l-თან, ძაბვის ინტეგრალი დროზე და დამატებული საწყისი დენი, რომელიც წრეში არსებობდა იმ დროს, როდესაც
შევხედეთ მას, რომელსაც იმ დროს უბრალოდ რომელსაც ვეძახით ნულს. ახლა კიდევ ერთი ნოტაციური ცვლილება შეგვიძლია განვახორციელოთ, მხოლოდ იმიტომ რომ უფრო მორგებულ ფორმაში გადავიყვანოთ ეს ჩვენი განტოლება და აი ამ დიდ ტესს შევცვლი პატარა ტეთი და პატარა ტესს დავარქმევ ტაუს. ეს უბრალოდ გარეგნული ცვლილება, არანაირი სტრუქტურა განტოლების არ იცვლება ამ შემთხვევაში. და გვექნება დრო, რომელიც ტეზია დამოკიდებული, ერთი შეფარდებული ინდუქციურობასთან, ინტეგრალი 0-დან პატარა ტემდე ამ შემთხვევაში და ჩვენი ძაბვა იქნება დამოკიდებული ტაუზე, რომელიც დროს აღნიშნავს პლუს აი 0. ეს ორივენაირად შეგიძლიათ ჩაწეროთ აი 0 დროს, ან უბრალოდ რაც მუდმივა სავით იყოს აი 0, აი პატარა 0. და აი ეს არის, ეს განტოლება არის ინტეგრალური ფორმა ჩვენი ინდუქტორის განტოლებების. და ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ მის გამოყენებაზე და ნახოთ როგორ შეგვიძლია გავიგოთ დენი, რომელიც ძაბვაზეა დამოკიდებული აი ამ წრეში, თუკი ვიცით ძაბვა და ეს ძაბვა აი აქ არის მოცემული და შევეცდები აი ამ ადგილში ჩავეტიო ამ ყველაფრისთვის. და როგორც კონდენსატორის შემთხვევაში ვაკეთებთ ხოლმე, ახლა შეგვიძლია რომ გავყოთ ეს პრობლემა რამდენიმე ნაწილად. პირველ რიგში მივაქციოთ ყურადღება რა ხდება, როდესაც t არის ნაკლები 0-ზე, ანუ 0 წამზე ნაკლები. მაგ შემთხვევაში ხედავთ რომ ძაბვა იყო 0-ის ტოლი და შეგვიძლია ამ შემთხვევაში ავიღოთ რომ რადგან v არის 0 მთელი აი ამ დროის განმავლობაში და ვიცით რომ v არის ტოლი di dt-ს აი ამ პირველი განტოლებიდან, ასევე ვიცით რომ di dt-ც არის 0-ის ტოლი. და ეს საწყისი დენი, რადგან არაფერი არ ხდებოდა აი ამ წრეში, იქნება აი 0, ასევე 0-ის ტოლი. და იმისთვის რომ აი ეს გრაფიკი ავაგოთ, მოდი აი ამ გამოყვანას ინტეგრალური ფორმის წავშლი. და აი აქ გვექნება გრაფიკი, რომელზეც გამოხატავთ ჩვენ საბოლოო დენს და მის დროზე დამოკიდებულებას. და პირველ რიგში რა თქმა უნდა უკვე გავიგეთ, რომ სწორედ აღნიშნეთ, რომ აი ეს დენი 0 წამამდე ტეუტრის 0-ამდე იყო 0-ის ტოლი, ანუ არაფერი არ ხდებოდა ჩვენს წრეში. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ მეორე ნაწილზე, ანუ 0-დან 2 მილიწამამდე, აი ამ მონაკვეთში, სადაც ხედავთ, რომ ძაბვა არის 2 ვოლტის ტოლი, დადებითი 2 ვოლტის ტოლი. და ამ შემთხვევაში აი მეორე განტოლების ინტეგრალური ფორმის განტოლებას გამოვიყენებთ და ჩავწერთ აი უტრის ერთი შეფარდებული ინდუქციურობასთან და შემდეგ გვაქვს ასეთი ინტეგრალი 0-დან t-მდე, შემდეგ უნდა ჩავწეროთ ჩვენი ძაბვა, რომელიც ამ შემთხვევაში არ არის დროს დამოკიდებული, ანუ მუდმივაა უბრალოდ 2 ვოლტი. და რა თქმა უნდა გამოვა შემდეგ ინტეგრალიდან dt და დავუმატოთ საწყისი დენი, რომელიც იყო ასევე 0-ის ტოლი. და ამ შემთხვევაში მოდი საბოლოო ფორმას ეგრევე გადავწერ. აქ გვექნება 2 ვოლტი გაყოფილი L-ზე, რომელიც იყო 10 მილიჰენრის ტოლი. და აქ რჩება 0-დან t-მდე ინტეგრალი დელტა ტაუსი და საბოლოოდ ეს უბრალოდ მოქცევს ტესს. 2 ვოლტი შეფარდებული 10 მილიჰენრისთან გამრავლებული ტეზე. და როგორც ხედავთ, მივიღეთ წრფივი ფუნქცია, აი არის წრფივა დროს დამოკიდებული და ზრდის კოეფიციენტი, მის დახრილობა არის 2 შეფარდებული 10 მილი 2 ვოლტი შეფარდებული 10 მილიჰენრისთან და ეგეც მოდი გამოვიანგარიშოთ. 10 მილიჰენრი შეგვიძლია ჩავწეროთ როგორც 10 გამრავლებული 10 მინუს 2 ხარისხ ჰენრიზე, ნუ 3 ხარისხზე უფრო სწორად. რაც იმას ნიშნავს, რომ შეგვიძლია ეს ყველაფერი გადავწეროთ როგორც 2 გამრავლებული 100-ზე. ანუ 200 t იქნება ჩვენი განტოლება და ეს ყველაფერი ხდება იმ პერიოდში აი მეორე 0 წამიდან
ორ მილიწამამდე პერიოდში. და აი აქაც ანუ ეს განაგრძობს გზას და რაღაც მომენტში, როდესაც დრო იქნება 2 მილიწამის ტოლი, მიაღწევს რაღაც მნიშვნელობას. და ამ მნიშვნელობასაც ბარემ შეგვიძლია გამოთვალოთ, ესე იგი, რადგან ვიცით, რომ აი არის 200 ჯერ t, 200 ჯერ 2 მილიწამი, ანუ აი 2 მილიწამზე გვექნება 200 განმრავლებული 2 მილიწამზე, რაც 10 მინუს მე3 ხარისხია. და ეს უბრალოდ მოგცევს 0.4-ს, ანუ აქ მივიღებთ 4-ს და 400-ი გაყოფილი 1000-ზე უბრალოდ გვაძლევს 0.4 ამპერს. ანუ 0 წამის შემდეგ ჩვენს ინდუქტორში დენი გაიზრდება და მიაღწევს საბოლოო მნიშვნელობას 2 მილიწამის შემდეგ, რაც იქნება 0.4 ამპერი. ახლა უნდა გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, რომელიც არის რა ხდება, როცა შემდეგ ძაბვა იცვლება და ხდება პლუს 2 ვოლტიდან ნეგატიური 2 ვოლტი. და ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე პროცედურას გავიმეორებთ, რაც პირველ შემთხვევაში. ავიღებთ ჩვენს ინტეგრალურ განტოლებას დენისთვის და შემდეგ ჩავწერთ აქაც გვექნება 1 შეფარდებული L-თან. ამ შემთხვევაში ინტეგრალის ზღვრები არ იქნება 0-დან t-მდე, არამედ იქნება 2 მილიწამიდან t-მდე, რადგან აქ საწყისი დრო უკვე 2 მილიწამი გვაქვს. და შემდეგ გვექნება ეს ძაბვა, რომელიც კვლავ მუდმივაა და მინუს 2 ვოლტის ტოლია დეტაო, და ამას უნდა დავუმატოთ, რა თქმა უნდა, საწყისი დენი, რომელიც ამ შემთხვევაში 0.4 ამპერს, როგორც უკვე გავიგეთ, მოდი ამ ორ დროის ინტერვალს გამოვყოფ რამენაირად ერთმანეთში, რომ არ აგვერიოს. ანუ ეს ზედა ნაწილი იყო 0-დან 2 მილიწამამდე და ეს არის 2 მილიწამიდან 4 მილიწამამდე. და ახლა შეგვიძლია განვაგრძოთ. პირველ რიგში, როგორც წინა შემთხვევაში იყო, ეს მინუს 2 ვოლტი გამოვიტანოთ ფრჩხილებს უბრალოდ ინტეგრალიდან გარეთ და გვექნება 2 ვოლტი გაყოფილი 10 მილი ჰენრიზე, რაც უკვე ვიცით რა არის. და ეს ყველაფერი იქნება გამრავლებული ინტეგრალზე 0 მილიწამიდან 2 მილიწამიდან t-მდე დეტაუსი და დამატებული გვექნება 0.4 ამპერი. და რადგან ადგილი აღარ ყოფნის, მგონი დრო მოვიდა, რომ ჩავწიო ეს ყველაფერი. აი გრაფიკს დავიტოვებ აქ, რადგან დასამთავრებელი გვაქვს. და როგორც ვიცით, ეს იყო მინუს 200, მინუს 200 იყო აი ამის მნიშვნელობა. შემდეგ გვაქვს აი ეს ინტეგრალი, რომელიც უბრალოდ მოგცემს t-ს შეფასებულს აი ამ ინტეგრალის ზღვრებზე, რომელიც არის t და 2 მილიწამი. ანუ გვექნება t-ს მინუს 2 მილიწამი და გვაქვს დამატებული 0.4 ამპერი. და აქაც უკვე შეგძლიათ დაინახოთ, რომ ესეც არის წრფივი განტოლება, რომელიც დახრაც არის ნეგატიური, რადგან აი მინუს 200 t არის ერთ-ერთი წევრი და დანარჩენები უბრალოდ მუდმივი წევრები არიან, რომლებიც დროზე არ არიან დამოკიდებული. და განაგრძობს და რაც მთავარია, ეს დახრილობაც იგივე გვაქვს, რაც წინა შემთხვევაში ქონდა. ანუ თანაბარი დახრილობით, ზუსტად იგივენაირად, როგორც დასაწყისში უბრალოდ საპირისპირო ნიშნით, განაგრძობს დენი კლებას. წინა შემთხვევაში თმატება იყო, ახლა იქნება კლება. და 4 მილიწამზე მიაღწევს ნიშნულობას 0-ს, ანუ ავიდა და შემდეგ დაეცა და ჩამოვიდა, დაუბრუნდა 0-ოვან ნიშნულობას. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ეს განტოლება აქ ჩასვათ 4 მილიწამი და გადაამოწმოთ, რომ ეს ნამდვილად ესე მოხდება, უბრალოდ რადგან უკვე ვიცით რა ხდებოდა პირველ ნაწილში, როდესაც
დენი იზრდებოდა და ვიცით რომ იგივე ინტერვალის განმავლობაში იგივე დახრილობით იზრდება კლებულობს დენი რითიც პირველ შემთხვევაში იზრდებოდა ვიცით რომ საბოლოოდ 0-ზე უნდა ჩამოვიდეთ და როგორც ნახეთ ესე იგი თუ გვაქვს აი ეს ძაბვის პულსები რომლებიც აი აქ საწყის გრაფაზე იყო ნაჩვენები ხედავთ რომ ჩვენი დენი წფივად იზრდება და ნუ თუ კი პულსის მნიშვნელობა შემდეგ იცვლება და ნეგატიური ხდება შემდეგ წფივად კლებულობს და შეგიძლია წარმოიდგინოთ რადგან საწყის მდგომარეობას დაუბრუნდა აქ დენი რაც ტეუდრის 0-ზე იყო თუ ეს პულსირებას ძალა იგივენაირად განაგრძობს შეგიძლია წარმოიდგინოთ რომ ეს დენიც მიყვება ესე სამკუთხედების ფორმაში განაგრძობს ზევით-ქვევით ასვლას და ჩასვლას